ეთნიკური უმცირესობისა 23 წლამდელი ქართულ ენას შეისწავლის. სახელმწიფო ენის სწავლების პროგრამაში ეროვნული უმცირესობის 82 აზერბაიჯანელი და 41 სომეხი წლამდელია ჩართული. სასწავლო პროცესი დღეს დაიწყო და 7 კვირის განმავლობაში გაგრძელდება. სწავლების დასრულების შემდეგ მსმენელებს სახელმწიფო ენის ცოდნის დამადასტურებელი სერტიფიკატები გადაეცემათ. სწავლების მიზანია საქართველოს მოქალაქე ეროვნული უმცირესობების წარმომადგენლებს მიეცათ შესაძლებლობა შეისწავლონ სახელმწიფო ენა და ერთიან სახელმწიფო ენის სივრცეში სრულფასოვნად მოახდინონ თავის დამკვიდრება. ეთნიკურად აზერბაიჯანელი და ეთნიკურად სომეხი საქართველოს მოქალაქეებისათვის დაიწყო ეს პროგრამა იმისთვის, რომ მათ უკეთესად მოახდინონ ინტეგრაცია ქართულ შეარაღებულ ძალებში და შემდგომში კიდე მთლიანად ქართულ საზოგადოებაში. ჩვენ მსახურებით კიდე საქართველოს, ჩვენ ვართ საქართველოს მოქალაქეები და ჩვენთვის ეს არის ვალერ, რომ ქართული ვიცოდეთ. ძალიან კარგი არის ამ ესეთი სასწავლო ან კურსები. ანუ ყველა ეწოდეს ერთიანა და ძალიან ადვილი იქნება ერთმანეთში ურთიერთობა. ჩვენ დიდი სიამოვნებით ჩავერთეთ ამ პროცესში და დღეს სწავლა დაიწყო ოსიაურის ბაზაზე, სადაც წევამდელები შეისწავლიან ქართული ენის აპირვალ ან ყველაზე საბაზისო დონეს.